Premier ministris viziti Kutaisi, Irakli Haribashvilma, Kalakis, centralur natilshi, mimdinare, infrastrukturuli samushauebi da atvaliera, shemdeg ki mediastan vrtseli komentari gaaketa. Haribashvilma interviu jaris dghis milotsvit daitsqo. Me minda kidev ertkhe chvens samaqo jars milotsot dghivandeli dghe, es aris jaris dghe da kidev ertkhe qvela jaris kas minda dghivandeli dghe milotsot. Da madloba utkramat მათი სამსახურისთვის. ჩვენი მხრივ მთავრობა ვაკეთებთ მაქსიმუმს იმის რომ კიდევ უფრო გავაძლიეროთ ჩვენი ჯარი, რომ კიდევ უფრო მეტად იყოს დაფასებული ჩვენი ჯარისკაცი და რა თქმა უნდა ამ სამუშაოს ამ განახლების პროცესს ჩვენ ბოლომდე მივიყვანთ. პრემიერმა განახლებული რეგიონის ფარგლებში მიმდინარე სამუშაოებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ქუთაისში 24 მილიონი ლარი დაიხარჯება და შედეგად ქალაქში სხვადასხვა მსხვილი პროექტები განხორციელდება. Sac ჩვენ დავიწყეთ განახლებული რეგიონის ფარგლებში სამუშაოები, თქვენ ნახეთ ქალ საშუალება რომ თავად იხილოთ როგორ მიმდინარეობს სამუშაოები. ჩვენი გეგმის მიხედვით წლის ბოლოს უნდა დავასრულოთ განახლებული რეგიონის მასშტაბით რეგიონის პროექტი ქუთაისში. ჯამში დაახლოებით 24 მილიონი ლარი იხარჯება, მათ შორის ეს ისტორიული პარკი იქნება სრულად აღდგენილი, სრულად განახლებული, რომელიც წელს არამარამ გაიზარდ იქნება დასრულებული, მაგრამ წელსვე დაიწყებს სამუშაოები. ადგილობრივი მედიის შეკითხვებს შორის ერთ-ერთი ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობას და მკურნალობის საკითხ შეეხებოდა, რაზეც პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ პატიმრებს კომფორტული პირობები აქვთ და ამაზე კითხვები არ უნდა არსებობდეს. პატიმრებზე საუბარს არ ვაპირებ. თუ რაიმე კითხვა გაქვთ, ნებისმიერი კითხვა თუ გაქვთ, შეგიძლიათ მიმართოთ პენიტენციურ სამსახურს. იცით, რომ 24 საათის განმავლობაში არ მხოლოდ ჩვენს მიერ ნახსენებ პატიმარს, არამედ ყველა პატიმარს უტარდება მონიტორინგი, კვლევა, აქვს სრული კომფორტი, არა ისეთი, როგორიც მანამდე იყო სააკაშვილის დროს, როცა პატიმარს აწამებდნენ, აუპატიმრებდნენ, სცემდნენ კლაუდნენ პირდაპირ. არამედ იქ არის სრული, რომ იტყვიან, კომფორტი შექმნილი პატიმრებისთვის, ნორმალური პირობები, კვება შესანიშნავი, ასე რომ არავითარ კითხვა არ უნდა არსებობდეს. თუ რაიმე რომელი გასაგები არ მოვისმენთ, რა წუხილი რომ პატიმარს თურმე რაღაც კომფორტი დაერღვა. ყველა პატიმარს აქვს დარღვეული კომფორტი, იმიტომ რომ შეზღუდული აქვს თავის ბუნებრივია. ირაკლი ღარიბაშვილმა ჟურნალისტებთან ნამახვან ჰესთან დაკავშირებითაც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ასეთი დიდი პროექტები სახელმწიფოს ეროვნული ინტერესებით უნდა განხორციელდეს, რადგან მას აქვს ეკონომიკურად არსებითი მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, მცირე საშუალო დიდი ჰესებიც უნდა შენის ქვეყანაში სახელმწიფოში, მაგრამ რა თქმა უნდა, აქვე გავიმეორებ, ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით მხოლოდ. რა თქმა უნდა, მე ვიცით, რომ საჯაროდაც კი თქვი ჩემ პოზიციაზე გამოხატე, ეს მეხსენებულ ნამახვანთან დაკავშირებით, ჩვენ განვიხილავთ, რომ ასეთი ტიპის, აი სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი დიდი პროექტები უნდა გახორციელდეს სახელმწიფოს მიერ. ამის რესურსები აქვს სახელმწიფოს, მე უკვე მაქვს დავალება მიცემული ეკონომიკის მინისტრისთვის, მთელი ეკონომიკურ გუნდი მუშაობს მიმართულებით. ჩვენ ამ გეგმას უახლოეს რამდენიმე კვირაში წარმოვადგენ, ზოგადად თუ ენერგეტიკა არ განმავითარებ, ესები არ ავაშენებ. ძალიან რთული იქნება ზოგადად ენერგო უსაფრთხოებაზე საუბარი, ენერგო დამოუკიდებლობაზე საუბარი და ზოგადად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარება. პრემიერ-მინისტრმა ასევე გასცა პასუხი ტელერადიო კომპანია რიონის შეკითხვებს. მათ შორის იყო საქსტატის უახლოესი კვლევა, რომლის მიხედვითაც მიგრაციის მაჩვენებელი მზარდია. პასუხად, რატომ ვერ ახერხებს მთავრობა ამ პრობლემის მოგვარებას წლების განმავლობაში, პრემიერმა განაცხადა, რომ ეს წინა ხელისუფლების არასწორი პოლიტიკის გადმონაშთია. მას შემდეგ, რაც დაინგრა, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირი და ჩვენ დავიბრუნეთ დამოუკიდებლობა, ის რომ მხოლოდ ნგრევა მიმდინარეობდა ბოლო 30 წელი. ნგრევა, ჩვენივე ხელით ვანგრევდით ჩვენს ქვეყანას. და მათ შორის ის უპასუხისგებლო პოლიტიკოსები, მოღალატე და გამყიდველი პოლიტიკოსები, რომლებმაც დაანგრიეს ჩვენი ქვეყანა, დაკარგეს ტერიტორიები, დღესაც მავნებლობენ. თავის ჩვენი ხელით, რომ ვიტყვით, დავშალეთ ყველა სისტემა, ქარხნები, წარმოები, ინდუსტრია, ყველაფერი ჩვენ თვითონ მოუსმენთ. მათ შორის განათლების სისტემა, რომელმაც ძალიან დიდი ზიანი მიიღო. ამას შედება, რა თქმა უნდა, აქტიური მუშაობა, მუშაობთ, განათლების მინისტრი ძალიან აქტიურად მუშაობს. პირველი ჩვენი მთავარი პრიორიტეტი და ამოცანა უნდა იყოს ხარისხიანი საშუალო განათლების მიცემა ჩვენი მოქალაქეებისთვის. ინტერვიუს ბოლოს ირაკლი ღარიბაშვილმა საქართველო უკრაინის ურთიერთობებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ საომარ მდგომარეობაში ქართული მხარის ნეგატიურად წარმოჩენა ვიწრო პოლიტიკური ჯგუფების ინტერესია.
ფოლი ბრალდებებით და აბსურდული რაღაც შეურაცხყოფებით ზიანდება ჩვენი მთავარი ურთიერთობა ჩვენს უკრაინელ ხალხთან. Თუმცა მე ვარწმუნებ ყველას რომ ვერც ერთი ვერ შეძლებს ჩვენს უკრაინელ ძმებთან და დებთან ურთიერთობის გაფუჭება. Ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ ჩვენი უკრაინელი დასახმარებლად. Საქართველოს შეგახსენებთ არის ნომერ პირველი 190 ქვეყანას შორის, რომელმაც ყველაზე მეტი ჰუმანიტარული დახმარება გაზნა უკრაინაში. ყველაზე მეტი მთელს მსოფლიოში ვიცა. 500 ტონაზე მეტი. ეს არის ეს ნიშნავს ჩვენი მთელი ხალხი არის შარტინი ამ პროცესში. Солиდარობის გამოსახატავად, დასახმარებლად. აქ ადგილობრივად ვინ ჩამოვიდა უკრაინაში, ვეხმარებით მაქსიმალურად, ეს რაც შეგვიძლია ყველაფერს უკეთეთ. რა თქმა უნდა, დანარჩენ პოლიტიკოსებს რაც შეიძლება, პოლიტიკოსები მიდიან და მოდიან. Informațiistvis getqvit rom 2021 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ პრემიერ-მინისტრი ქუთაისს დღეს პირველად ეწვია.